საქართველოს კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარე ნოდარ ხადურიჯაიკას საქართველოს ოფისის მუდმივი წარმომადგენელს შეხვდა იაპონიის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოს რეგიონალურ ოფისში გამართულ შეხვედრაზე ნოდარ ხადურმა ხაზი გაუსვა იაპონიის მნიშვნელოვან როლს ქართული ეკონომიკის განვითარების საქმეში, ასევე საქართველოში ჯაიკას მხარდაჭერით განხორციელებულ მნიშვნელოვან პროექტებსა და სამომავლო გეგმებს. აქცენტი გაკეთდა კონკურენციის სააგენტოსა და იაპონიის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოს მჭიდრო თანამშრომლობაზე. ვთანხმდით, რომ რამდენიმე ძალიან სერიოზული მიმართულებით ითანამშრომლებს იაპონური მხარე და საქართველოს კონკურენციის სააგენტო. ეს არის თანამშრომელთა კვალიფიკაციის ამაღლება, მათ შორის იაპონიაში, იაპონიის სამართლიანი ვაჭრობის ორგანიზაციაში და ასევე იაპონიის მომხმარებელთა უფლებების დაცვის სააგენტოში და გარდა ამისა, ჩვენ ველოდებით იაპონელ ექსპერტებს, რომ ჩვენი შეხვედრა კონკურენციის სააგენტოსთან პირველად მოხდა. დასაწყისისთვის ტექნიკური საკითხები განვიხილეთ. ასევე ქონდა შესაძლებლობა განგვეხილა იაპონიიდან ექსპერტებისა და სპეციალისტების მოწვევის საკითხი. ასევე ქონდა მათი ვიზიტის ფარგლებში ახალი და საინტერესო პროექტების განხორციელების შესახებ საუბარი. მოგახსენებათ, ჯაიკას ოფისი ახალი დაფუძნებულია საქართველოში. რა თქმა უნდა, ტრადიციული პროგრამები, რომლებიც არსებობს, ტექნიკური მიმართულებით გაგრძელდება. სავარაუდოდ, მცირე ზომის საგრანტო პროექტების განხორციელების შესაძლებლობაც იქნება.